მოგესალმები საქართველო. დღეს სხვა ფორმატით მინდა მისალმება დავიწყო და კერძოდ საქართველო, რომელიც გახდა დამოუკიდებელი და ევროპისა და მთელი მსოფლიოს სახელმწიფოების სრულუფლებიანი წევრი. Სწორედ ეს იმ პიროვნების დამსახურებაა, რომლის ოჯახი უკვე რამოდენიმე ათეული წლებია მასთან ერთად წამებას გადის. წამებაც არის და წამებაც. საერთოდ ისტორიულად ასე იყო, როდესაც ადამიანს აწამებდნენ, ეს არ გრძელდებოდა ათეული წლები. Არამედ იწებდა და იწებოდა და დასრულდებოდა რაღაც უმოკლეს პერიოდში. Თუ თავად ჰქონდა ჩაფიქრებული რაღაც ისეთი ძალიან მძიმე დანაშაულის ჩადენის შემდეგ, რომ მას გამოესყიდა თავისი დანაშაული, ეს სულ სხვა არის. Ეს სულის წამება არის თუ ფიზიკური წამება არის, ეს სულ სხვაა, მაგრამ მე მოგახსენებთ ადამიანების წამებაზე ვისაუბრებ დღეს. Მე ვისაუბრებ ჯალათებზე, რომლებიც ძალიან მრავლად არიან საქართველოში და სწორედ ჩვენ, რომლებმაც საქართველოს შევწირეთ თავი, ჩვენმა ოჯახმა შეწირა თავი საქართველოს და მის თავისუფლებას, მის დამოუკიდებლობას და მრავალმა ქართველმა თუ არა ქართველმა დღევანდელი დღე მივიღეთ უმძიმესი, უსასტიკესი, უსაშინლესი რეჟიმი, რომელიც 30 წელია გრძელდება და ისინი კვლავ აგრძელებენ თავიანთი მამა მარჩენალის გზას. Ძალიან უსიამოვნო თემაა ეს ჩემთვის. Ამას უსიამოვნო არ ქვია. ამას ქვია ის, რაც ჩვენ მოგვისაჯეს, მაგრამ იცით რა, ხანდახან საშელი იცვლება. Უფალი მაღალია და მას აქვს ასევე ძალიან კარგი გამოცდის შესაძლებლობა. Შეიძლება შენ გამოგცადოს რამოდენიმე წელი, შენ გაიარო რაღაცა წვალების, ტანჯის პერიოდი, მაგრამ შემდეგ თვითონ ის ჯალათი, ვინც არის მთელი თავისი საგვარეულოთით ოჯახის წევრებიანა, ისი აღიგვებიან მიწისაგან პირისა, რომ მათი დღეს დარჩენილია ვინმეს გვარი და სახელი. ხომ არ იცით არა წარსულში რამე ვინ საუკუნეების წინ ვინ იყვნენ, რანი იყვნენ? ასეთები იყვნენ ზუსტად. ასეთები. სხვანაირები არ ყოფილან. შეიძლება უკეთესებიც იყვნენ ისინი, იმიტომ რომ ეს არის ყოვლად მიუღებელი, რამ რაც ხდება ჩვენს თავს. Майн самайц ვერ მოინელესო ზვიად გამსახურდი არ შევიდა ესენგეში, არ დაუჯდა რუსეთს გვერდით და არ მისცა მან აფხაზეთი არ ჩააბარა, სამაჩაბლო არ ჩააბარა, საქართველოს არ გადასცა, მოკლედ რო ვთქვათ. Და აი სწორედ აი ამაშია ჩვენი ოჯახის დიდი დანაშაული, რომ ეს რუსეთუმეები, რომელიც რუსეთმა ჩამოიყვანა მათი მამა მარჩენალი და მას შემდეგ მისი ასე ვთქვათ გამგრძელებლები, ბინძურის საქმის გამგრძელებლები, იგივე გზით მიდიან და ვერ იტანენ იმათ, ვინც იცის საქართველოს უახლესი ისტორია, ვინც ძალიან კარგად იცის, ვის რა დანაშაული აქვს ჩადენილი სრულიად საქართველოს წინაშე, ჩვენი სამშობლოს წინაშე. და ყველაზე დიდ დამნაშავედ მათ ზვიად გამსახურდი აღიქვეს. Და სწორედ იგი იქნა ნაწამები უსასტიკესად. მას ერთი ძვალი არ ჰქონდა მთელი. Საერთოდ მე ამაზე უკვე ვისაუბრე, ერთი ორი წინადადებით აღნიშნე, როგორ აწამეს, შემდეგ როგორ დაიხრიტა, მაგრამ დაიხრიტა საქართველოსთვის, სიმართლისთვის და ქართველი ერის და საქართველოს კეთილი ნების ადამიანებისთვის. მაგრამ ამ დროს მას ალბათ როდესაც აწამებდნენ, ფიქრობდა უფალო ეს გადამატანინე და სხვას
აღარ ქონდეს აი ესეთი საშინელი წამება და ემეწავიღო ყველა წამება, ოღონდ აღარ დარჩეს არავინ, თუნდაც მთელ პლანეტაზე, რომელმაც აი ასეთი საშინელი სისასტიკე განიცადოს, მაგრამ არ გამოვიდა. Ara, ეს ჩემი აზრია. Შეიძლება ზვიადი საერთოდ სულ სხვა რამეზე ფიქრობდა, მე არ ვიცი ვინ რაზე ფიქრობს წამებისა და ყოლელობის წინ, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ მათ განახორციელეს ის, რაც ჰქონდათ ჩაფიქრებული და მას შემდეგ გრძელდება. Მას შემდეგ გრძელდება და რაღაც საშინელი სისასტიკით თქვენ გაგიგიათ. Რასაკვირველია, სასულიერო ლიტერატურაში ბევრია, მრავლად არის აი ასეთი წმინდანების ცხოვრება, რომლებიც ოჯახის წევრებიანა იქნენ, დასჯილები და განადგურებულები ფიზიკურად, მაგრამ აი ესენი ხო სასულიერო პირები არ არიან და არც ის ჯალათები, იმ ჯალათების რიცხვში შედიან, რომლებსაც იმდენად მითხარი მასში რისთვის მაწამებ, მითხარი რისთვის მსჯიდა, კი ბატონო, მე მივიღებ ასე და დავხრი თავს და მეტვი, უფალო მიიღე ყოველივე ეს ჩემგან, ნიშნად იმისა, რომ მე არ გიღალატე შენ და არ გღალატო. ეს სულ სხვა რამაა, მაგრამ აი დღეს რაც ხდება და საერთოდ ეს 30 წელი რაც ხდება ჩვენს თავს, ეს არის ყოვლად მიუტევებელი, უსაშინლესი, უბინძურესი, უბინძურესიც არ არის, ეს არის ავადმყოფების. აი ნამდვილად ვიტყოდი, რომ ეს არის ფსიქიურად შეშლილი ხალხის ასეთი გადაწყვეტილება, რომელსაც კატეგორიულად არ უნდათ, რომ ისმინონ ზვიად გამსახურდიას სახელი და ზვიად გამსახურდიას გვარი და მისი ოჯახის, მისი მეუღლის და მისი ორი ვაჟიშვილის. ამის ნათელი დადასტურებაა, ჩემი შვილები რა ცხოვრებითაც მოდიან მამის მკვლელობისა და წამების შემდეგ და ჩვენ როგორც მოვდივართ, განსხვავებით ზოგიერთი დესპანისაგან, რომელსაც პირიქით მიართვეს ხონჩით ყველაფერი სიკეთე და თუ კი რამ უნდოდა მიართვეს, იმიტომ რომ გამყიდველი და არამზადა ჩამშები, მკვლელი, ესეთები სჭირდებათ, მაგრამ წესიერი და ერთგული, სამშობლოს ერთგული და მოყვარული არავის არ სჭირდება და მით უფრო თუ იგი მხილებასაც მისდევს. Და მხილება ეს რა? ეხლა კი ადიგონებ შენ. მხილება ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ გამოთქვა ისეთი მიუღებელი აზრი, რომელიც შემდეგ უნდა მხილებულ იქნეს, რათა სხვა შეცდომაში არ შევიდეს. მაგრამ აქ იმდენი სამხილი იყო, იმდენი, რომ ძალიან კარგად ხდება ქართული საზოგადოებაც და არაქართული საზოგადოებაც, ეს საიდან მოდის, ვისგან მოდის და რატომ მოდის. მაგრამ მოდით ახლა ამაზე აღარ გავაგრძელებ მე საუბარს და მე პირდაპირ გადავალ იმ თემაზე, რა მდგომარეობაც არის ჩვენს ოჯახში. სამი წელია ცოტნე გამსახურდია იტანჯება. სამი წელია ცოტნე გამსახურდია საწამებელში ყავთ. სამი წელია ცოტნე გამსახურდია მშიერ მწყურვალია. მასთან არუშებენ დედას, მასთან არუშებენ ახლობელს, დეიდას, მის გამზრდელს, მასთან არავის არუშებენ, მაგრამ მე ეჭიმეპარება ხანდახან, რომ დავიჯერო, რომ ამას ის ერთი ალქაჯი ვალიდა აბუსერიძე წვეც, არავითარ შემთხვევაში. მას ყავს ძალიან ბევრი მრჩეველი, რომლებიც ეუბნებიან, მოდი გამოიყვანე წყობიდან და ყველაფერი გააკეთე, რომ შვილებს დაეხო, დაუხოცოთ და თავად მერე გადაყვება ამას. და სხვათა შორის მე უნდა აღნიშნო ერთი ფაქტი, რომელიც საოცრად იმას დაემთხვა ამას. და კერძოდ, როდესაც გროზნოში ომი დაწყებული იყო, ჩემთან მოვიდა მოხუცი ქალი და თვითონვე მითხრა, ჩემი შვილი უშიშროების თანამშრომელი არისო და მეც ნუ მოდივარო უშიშროებიდან, ნუ სუკიდან მოკლედ რო ვთქვათ. და მითხრა მან, შენო თუ არ დატოვებო ეხლა ამ ტერიტორიასო და არ გახვალ აქედანო, მოხუცი ქალია და შენ თუ აქედან არ გახვალ და ამ ტერიტორიას არ დატოვებ, იცოდე, რომ შენ ჯერ შვილებს მოგიკლავენ და მერე შენ დაჯდები მარტო
და ან გაგიჟდები და ან თავს მოიკლავ. Ეს ის სკოლა, ეს ის აკადემია ბჭყალებში, რომელსაც აი ესეთი გეგმები ჰქონდათ, იმ ოჯახების წინააღმდეგ შემუშავებული ჰქონდათ ესეთი გეგმები, რომლებიც იყვნენ თავიანთი ერის, თავიანთი სამშობლოს ერთგული. Მე რასაკვირველი იმ ქალს არც დაუჯერე, არც უსმინე და უთხარი, რომ მიბრძანდით ქალბატონი თუ შეიძლება აქედან. ვარ სასტუმროში მარტო უკვე. Არავინ არ არის, ჯერისედაც არავინ არ იყო, დიდად ისეთი სასტუმრო არ იყო, სადაც ჩვენ ცხოვრობდით, მაგრამ ნუ რა მნიშვნელობა აქვს, თავშესაფარი ხო იყო. Და ამის მერე უკვე იწება ის, რაც იწება. Აღარ გადავდივარ მე გროზნოს ამბებზე, მე გავათ თანაბრი აი ზუსტად ეს დამთხევა იყო, თუ ეს იყო ის, რომელზეცაც საერთოდ ფიქრობდნენ, რომ თუ ასეთი პიროვნებები ოჯახის წევრები დარჩებიან, რომელიც მიუღებელი არიან სახელმწიფოსთვის, თუნდაც სხვა სახელმწიფოსთვის და საერთოდ ჩვენთვის, მოდი, მათ ესეთი განაჩენი გამოუტანოთ. ყველაზე მძიმე დედისთვის არის შვილი, ყველაზე საყვარელი და ყველაზე სანუკველი და ყველაზე არ ვიცი მე ესეთი არმეგულება დედა, რომელიც თავის შვილზე, თავის შვილის სიცოცხლე, თავის სიცოცხლეში არ გაცვალოს. ნამდვილად არმეგულება. და ზუსტად შემოტევა დაიწყო. Დიდი ხანია ჩვენით ახლა აღარ დავშეუდგები ჩამონათვალს, ცოტნიკო ძალიან ბევრი პოსტები აქვს, სადაც შორს მოსკოვს ეხება, იქ რომ მეტროში იყო და იქ რომ დაჭრეს, სადაც შორს იქ არის რაღაცები, რომელსაც ცოტნე თავს იკავებს და არ ამბობს, მე ესენი ყველაფერი ზუსტად ვიცი რა იყო და როგორ იყო, იცოდნენ ვინ იყო, ეს იყო 9 მაისი, მათის საზეიმო დღე გახდა და 9 მაისი იყო და არავინ არ იყო მეტროში, ცარიელი იყო ვაგონები და მაშინ იყო ზუსტად აი ეს რაც მოხდა. აღარ ვაგრძელებ ამას უკვე. მე ვაგრძელებ იმას, რაც ხდება დღეს ჩვენს თავს. პირველ რიგში მინდა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ ჩემგან მოისმინოს, რომ მანან არჩაძეს სარჩელი არავითარი 2019 წლის 19 დეკემბრის ცოტნეს ტერაქტის შემდეგ, რომელიც გადავიყვანე თავად 31 დეკემბერს, და მაშინ მე ზრუნავდი მხოლოდ ცოტნეზე და ფიქრობდი მის სიცოცხლეზე, მე მაგას ამას ვიფიქრებდი, რომ თურმე ჩემს წინააღმდეგ სარჩელს ამზადებს ვიღაცა ვალი და აბუსერიძე, ვიღაც ჯაბიევა, რომელიც უკვე დაგიგმილი აქვს უშიშოებას, რომ აი ეს უნდა შემოვიდეს, ეს არაქალი უნდა შემოვიდეს, რომელიც ფიზიკურად მოსპობს, გაანადგურებს ცოტნე გამსახურდიას და მთელი ოჯახი მერე უკვე მიყვება ამას, დედაც მიყვება და მეორე ძმაც გიორგიც მიყვება. Da, ეს ვალი და აბუსერიძე ემზადება უკვე ამისთვის და ზუსტად 2020 წლის 13 იანვარს მას უკვე 13 იანვარს ქეთევან საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ქეთევან კუჭავა, მისი მდივანი იყო ეთერ თამარ გოგუა და მათ გასცეს ყალბი დოკუმენტი მხარდამჭერი სტატუსის მინიჭებისა, რომელიც მიანიჭას აი ამ ვალი და აბუსერიძეს იმისათვის, რომ მას უნდა განეხორციელებინა ის ჩანაფიქრი და ის დავალება, რომელიც მას იმ ქალისგან, რასაკვირველია, ქეთევან კუჭავამ არიცოდა მიზანი რაც იყო, მაგრამ მიახლოებით დაახლოებით ხდებოდა, რომ არ იყო სასიკეთო ნაბიჯი მის მხრიდან, ვინაიდან მას დაევალა ესეთი უკანონობის გაჟღერება. Და აქედან გამომდინარე თავისთავად უკვე ცხადი ხდება, რომ ეს ქალი ჩამოყავთ და მან არჩაზის ისვრიან იქიდან ბურთივით. Ნე და ბურთივით გამოვეგდე ვინმეს და არა ისე რომ დამცირებული და საშინელ მდგომარეობაში მყოფი დედას, რომელსაც აგდებენ, არაძლევენ უფლებას შვილთან ყოფნის და ვიღაც არაქალი, ბებიაქალი და სხვათა შორის აი ახლა მინდა გავაჟღერო ერთი რამ. აი ეს არაქალი
Vali da Abuseridze, ცოტა სვიმართ აგონია თქვენ, ოდესმე იქნებოდა კეთილგანწ ობილი, მა ის დღემდე აგრძელებს ცოტნეს წინააღმდეგ შურისძიებას. Იცით რასთან დაკავშირებით, რომ ცოტნემ გაახმოვანა და სააშკარაოზე გამოიტანა მის მიერ დაწერილი ეგრეთ წოდებული სოციალური ქსელიდან წერილი, რომელსაც უგზავნიდა ცოტნეს და ცოტნე წერს თქვენ წარმოგიდგენიათ ერთი დებილი ქალი 50 პლუსით, რომელიც მიგზავნის მე წერილს და მეუბნება, რომ თქვენთან სიახლოვე მინდა, თქვენი გაცნობა მინდა, თქვენი პატივისცემა მინდა, როგორც ზვიად გამსახურდია შვილს, თურმე ზვიად გამსახურდიას არ დევნი და მისი არაკაცი ძმა გიორგი ჯაბიევი 1992-დან 96 წლის ჩათვლით, როდესაც ჩვენ გაგვაძევეს საქართველოდან, მაგრამ მომხრეები უამრავი იყო, მთელი საქართველო იყო და ისინი ფიზიკურად არ გაუნადგურები, არ გაუძარცვავს, ყველა სიმწულე ჩაატარა. Da, ოჯახში რატო იქნებოდა, რომ мама, რომელსაც იგი, რომელმაც რამოდენიმეჯერ უარყო мама, ზუსტად აი ბევრი ნაწარმოები შეიძლება გაიხსენო აქ, რომ მამის უარმყოფელი. Ამან мама უარყო სასამართლო პროცესზე რამოდენიმეჯერ, რომ მის мама ჩემი არ არისო, მაგრამ საბოლოოდ აღიარა, რომ мама ჩემიო. Мама მისი იყო, აბა მე ვიყავი, შევარდნაძის გვერდით რო იყო და საბოლოოდ ეს ყველაფერი დაადასტურა იმა, რომ ოჯახმა საამაყოდ ჩათვალა, რომ შევარდნაძის გვერდში გადაღებული სურათი ჩაებარებინა საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკისთვის, რომელიცაც იყო მისი ოჯახის წევრის განაცხადი, რომ ამ სურათ ფოტოსურათზე არის ეს არამზადების სუყელა და იყო ბეჭედი დამტკიცებული ეროვნული ბიბლიოთეკის მიერ, რომელმაც ჩაიბარა. Da, საბოლოოდ აი დამცველს მოუხდა ბრძოლა იმის გამო, რომ ეს იგი დაემტკიცებინა, რომ ეს დოკუმენტი მათი ოჯახიდან იყო წამოსული და მე ასე მიმაჩნია და დღემდე მწამს, რომ ეს ქალი ვერ იტანს იმის გამოც, რომ მე რა რომ უშიშოების დავალება აქვს, ერთი უშიშოებისგან მრავალი დაპირება აქვს მიღებული, ეს თავისთავად ხედავთ ჩვენ და უყურებთ, რომ რამ განცხომაშია და რამდენი სამსახური აქვს და რა დროსტარება, სხვათა შორის ერთი იმას ის მოვისმინე მაგის ჩანაწერი და 2 წელი მე უცხოეთში გავატარე. რისთვის რა გაატარე? Დრო გაატარე, ხო? Da, ცოტე გამსახურდიასთან არავის არ უშვებდნენ მაშინ. COVID ინფექცია იყო, ვითომ COVID ინფექცია იყო და ამის გამო არავინ არ შედიოდა და ეს კიდე დადიოდა, დასეირნობდა, იქ რამდენი პლასტიკური ოპერაცია ჩაიტარა და კბილებიან ყველაფრიანა გაიგე და ეს ცალკე თემაა, მაგრამ ეს ქალი რატო ვერ იტანდა? ცოტე მამხილა ეს არაქალი, ეს გარყვნილი ქალი ამხილა, რომ თავისზე 14 წლით უმცროს ბიჭზე იწებს შეტევას და ეუბნება, რომ სულ და ცოტე წეს, რომ სულ საკალელოობით და გენაცვალეობით მე მელაპარაკება და მეუბნება მწერს და იქ არის ყველაფერი მოყვანილი, მე ტელეფონშიც მაქვს და მე მგონი ყველა საკითხული გაქვს და მეუბნება, რომ მე ძალიან დიდ პატივს ემ ზვიად გამსახურდიას, კონსტანტინე არ ახსენა ზვიად გამსახურდიას და მე მინდა, რომ მის შვილს გვერდით დაოდ, გვერდში დაოდია. ხო, მართლა დაუდექი გვერდში უშიშოების დავალები და რაც დაგევალა, ყველაფერს იდეალურად ასრულებ. შე არამზადა შენა, რა დღეს იყავს დღეს ცოტნე? ა? ასეთი წავიყვანე ცოტნე? მე რა რომ ტრეპანირებული ხონდა თავის ქალა და ეს ყველაფერი აღდენა მოხდებოდა ყველაფრის და რასაკვირველია იმპლანტირებაც ჩატარდებოდა და ყოველ შემთხვევაში ამ მდგომარეობამდე, როდესაც კაცი უკვე კახექსიურია და განლეულია, მე შენ გიჩვენებ და შენს უფროსებს ხომ საერთოდ არავის არ დაგტოვებთ, არავის აი მერწმუნეთ, ფიცავ ყოვლის შემძლეს ფიცავ და მას ვპირდები, რომ მე არავის არ დავტოვებ. რა მდგომარეობაშიც ახლა ჩემი შვილი ყავთ, იმ მდგომარეობას ვანატრებინებ საკუთარი შვილებისთვის კი არა, საერთოდ
არ მოვეშები, მაგრამ თუ გონიათ რომ მე დამაძაბუნებენ, შემაშინებენ, აბა ამატირებენ, ამაღრიალებენ, არა. არა. მე ვიცი მათ როგორ უპასუხო. Amitom ის პასუხი იქნება არა ის სიტუერი. Არა, არა, ჩემო კარგებო, ეს სიტუერი პასუხი არ იქნება, ეს იქნება დოკუმენტური პასუხი. Დღეიდან დაიწყო თქვენი უძილო ღამეები. Აი დღეს რომ ეს გადაცემა დაიდება, დღეიდან იწყება თქვენი ყველასი, ვისგანაც დაიგეგმა და ვისი შემწეობითაც დღეს გრძელდება ეს. Უძილო ღამეები იწყება თქვენი ხელთან აქვს ყველა დოკუმენტი, ყველა მასალა. Თუ რა საძლევდით თქვენ ცოდეს, მე ხო ყოველთვის ამბობდი, მე აღნიშნავდი, რომ ჩემო ძვირფასებო, ვიც დაინტერესებულიყავით და ისმენდით, რომ ვამბობდი, რომ მე ვიცი, რომ ჩემ შვილს აძევენ ამას, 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 24 საათიდან 18 საათი ზინავს, მაგრამ ნეტავ მარტო ის ერთი ყოფილიყო, ერთი სედატივი ყოფილიყო. Თქვენ ისეთ რამეს გაიგებთ, რომ მსოფლიო შეძრავს ეს ყველაფერი. Ეს არის საშინელება, ცოდეს ის მომაკვდინებელი მედიკამენტების მიცემა. Გესმით თქვენ, რომელიც ნელა, ნელა კნობას იწვევს, არა მხოლოდ ტვინისა, არამედ მთელი სხეულისა, მთელი უჯრედებისა, დაწებული პარენქიმული უჯრედები ხო ორგანოებზე ხო ლაპარაკი ზენმეტია და ხო ხედავთ, რომ ადამიანი დაილია, დაილია, ძვალი და ტყავი არის მისგან და არაფრის თავი არ აქვს და ამ ნაძირალებმა ყველაფერის ეს აბა ეს ქალი საიდან შემოიტანდა იმ წამლებს ვითხარით თუ შეიძლება მე არ ვასახელებ არაფერს აი უმოკლეს ხანში თქვენთვის ყველაფერი ცნობილი გახდება და თქვენ მერე საით გიკრავთ თავს თქვენი ხელმძღვანელების ჩათვლით ამაზე შეაკალით თავი თუ გინდათ კედლებს თუ გინდათ წადით და წეროვანის ყველაზე ესეთი ძლიერი ტრენაჟორი თუ საერთოდ არსებობს, არ ვიცი თუ არა და კედლებს ურტით თავი. იცოდეთ, გაყიდულები ხართ უკვე. გამჟღამდა თქვენი ბინძური საიდუმლო. ცოტე გამსახურდიას წინააღმდეგ. რასაც თქვენ 3 წლის განმავლობაში ცოტე გამსახურდიას უმზადებდით და რისკენაც მიყავდათ და იქ რაც არის მის წინააღმდეგ გამოყენებული ყველაფერში მხილებულები იქნებით. კიდევ მხილებულები ხართ. მე ყველაფერს ფლობ, უბრალოდ გატანილია სადაც საჭიროა იქ და თქვენ არ გეღირსებათ თავის გამოყოფა. არჩევნები კი არა, გადაგარჩევენ თქვენ, გადაგარჩევენ იცით როგორ ჯალათებო თქვენ, როგორ ბედავდით, რომ აი ამ სით, ეს არის იცით რა, არა 5 და 10 მედიკამენტი, ეს არის ათეულობით მედიკამენტი, რომელიც ამოღებულია დიდი ხნის წინ არის ამოღებული უკვე ეს უცხოეთში და არის ყველაზე მძიმე შედეგების მომტანი და ცოტეს ეძლევა რაღაც n რაოდენობის დოზირებით, რომელმაც უნდა დააჩქაროს მისი ფიზიკური განადგურება და განლება და აი ეს საშინელი საწამებელი. თქვენ ისე გაწამდებით, ისე გაგაწამებთ, ისე გაგაწამებთ, აბა ერთი მიპასუხეთ მერე რამეზე და თქვენმა, შენმა ვალიდა და იქ დესპანი რო გიგდია კიდევ ხომ, რომლებიც ასრულებდით ყოველივე ამას, აბა მიდი და გადათქვი. ყველაფერზე თანხმობა გაქვს მიცემული, ყველაფერში შენ, ყველაფერზე შენ იძლევი პასუხს. ყველაფერი შენ იცი ძალიან კარგად, ასე რომ ფაქტების უარყოფას იქ ადგილი არ აქვს, როგორც უარყოფდი მამას, არ არის ჩემ მამა ჩემი, მაგრამ ხო აღმოჩნდა რომ თურმე მამა ყოლია, ხო დიდი საამაყო მამა ყავდა ძალიან. ხო, ასე ვიორყოფდი რომ მე არა ვარ ოსიო და მე აღიარე რომ ცხინვალელი ვარ. ცხინვალელი რო ყოფილიყავი, რა გიჭირდა ქართულ იმაში დიასპორა, ქართველებში გაიზრდებოდი და ისწავლიდი რამეს ეროვნულს, ქართულს, ის შეიყვარებდი საქართველოს, მაგრამ საიდანაც ხარ ჩამოთრეული, ხო ყველამ ძალიან კარგად ვიცით არა? შე არა ქალო, არა მზადა შენა.
Hoșei care ara imas despans ara, da ertobliwat, ai ehla ertobliwat. Vin dras amis ukan. Vin gatnidat qualapers ai am sibinzures. Vins vin iqo dainteresebuli piri rom rat sheizeba mzime Zime, მომაკვდინებელი მედიკამენტები მიეცა, ცოტე გამსახურდიაშიც და ასე წამებაში და ასე უბედურებაში და გაგენადგურებინა, თანაც არა, ეს ხომ არის მედიკამენტი, რომელსაც მისცემდა, ჰა, 5 წუთში თუ 1 საათში აღარ არის, არა, წლებია, რომელზედაც მე ყოველთვის ვსაუბრობდი, რომ ესენი მე ისიც ვიცი, რომ ესენი ატარებდნენ მასზე განსაკუთრებულ ბინძური ექსპერიმენტები ხორციელდებოდა, ცოტა წინააღმდეგ და აი ეს ყველაფერი საზოგადოების წინაშე წარმოჩენილი იქნება და აი ამას ყველაფერს ვინც ხელმძღვანელობდა, ეს ღარიბაშვილი არის თუ ვიღაცები არიან და ღარიბაშვილიდან დაწყებული ჩამოდი თქვევი და შედით მერე იმაში დისპანსერში, ეგრეთ წოდებულ დისპანსერში, იქაც დაბალი მედპერსონალი არც იყო, მაგრამ ვიღაცა ერთი კორტავები და მორტავები ხო იყვნენ, არა? Აი ესეთები ყველა საქმის კურსში იყო გასული, იქ რა ხდებოდა და რისთვის კეთდებოდა ეს ყველაფერი. Და იცით რა, ჯვან შერბურჯულაძე, შენ რა დასამშვიდებლად გამოაგორე ის ეტლი დედის დასამშვიდებლად თუ საზოგადოების დასამშვიდებლად, რომ აი ცოტე გამსახურდია, გადარჩება, ცოცხალი იქნება, მაგრამ ინვალიდი იქნება. არ მოგეშლება არც ინვალიდები, არც იმ ქვეყნად წამსვლელები, იმიტომ რომ შენ არაკაცი ყოფილხარ, ელემენტარულად ჰუმანურობა სადაკარგე, კაცობა სადაკარგე, ადამიანობა სადაკარგე, იცი დედას ასე უჭირს, მით უფრო რომ ცოტნე გამსახურდია არგანისტი და ეკლის უკმარობა მას არ ჰქონდა, მას ძმამ გამოუგზავნა არაჩეულებრივი ასე თუ ისე ეკლი და იმას მივცემდი სხვა გაჭირებულ ადამიანს და შენი მოთხრეული ეტლი ვისაც უნდა და მაგრამ ხომ ხაზი გაოსი, ამით რა ქენი, ერთი ჯილდო მიიღე თუ ორი? არც ერთი არ მიიღე. საქართველოსგან იცი რას მიიღებ შენ? იცი რას გეტვი? აი აკაკი რას თქვა, აი იმას მიიღებ შენ. რისი ღირსი ხარო შენო საქართველო, აი იმას მიიღებ შენ. გასაგებია? შე არაკაცო შენა. Არ მოგეშალოს, არც ეტლი მოგენატროს ოჯახში. Და ყველა, ვინც დაგეგმეთ ეს ბინძური რაღაც სპექტაკლი, არა, ყველაფერი თქვენ საკუთარ თავზე გამოგეცადოთ და მერე უკვე რაც დარჩებით და ვინც დარჩებით, მერე სალაპარაკო გახდება ისტორიაში, საქართველოს ისტორიაში. Მე ასევე მინდა შევეხო, ჩემოკარგებო იმ პერიოდს, სამწლიან პერიოდს, ჩემი და ჩემი შვილის, ჩემი გიორგის ურთიერთობის სამწლიან პერიოდს. ჩემი და გიორგის ურთიერთობა, აი ნამდვილად საამაყო კი არ იყო, საარაკო იყო. ჩვენი დედაშვილობა იყო მისაბაძი, სიყვარულით, ურთიერთგაგებით, თანადგომით, აი ყველანაირად, არ არსებობდა ჩვენ შორის რაღაც დაფარული, რაღაც ისეთი, რომელიც დედას არეცო, ან დედა არეტყოდა შვილს და ყოველთვის მეუბნებოდა გიორგი, მანანა, შენ ჩემთვის мама აღარ ყავდა და მამაც ხარ, დედაც ხარ, ძმაც ხარ. ცოლი ასი რომ მოვიყვანო, ცოლი ვერასოდეს დედას ვერ შემიცვლის, ასე რომ შენ ჩემთვის ყველაფერი ხარ, შენ ხო იცი მე როგორ მიყვარხარ ჩემო მანანა. ასე ვეფერებოდით და ამის მეორე მაყურებელიც არის და მოწმეც არის, სულაც არ ჭირდება დედაშვილობაში მოწმეების მოყვანას, მაგრამ ფაქტია, თუ დაგაინტერესებთ, ძალიან ბევრი არის ამის მოწმეც. Da, ჩემს გიორგის სამი წელია აუკრძალეს, საერთოდ გაუთიშეს ტელეფონი. ჩემი, ესე იგი, დამიბლოკეს ტელეფონი, დაბლოკეს გიორგისი. დაბლოკეს გიორგის ელექტრონული ვერსია იმისი კომპიუტერში და ყველაფერი, მოკლედ, გაგვთიშეს დედაშვილი დაგოშორეს ერთმანეთს, სამი წელია, მე თუ ტელევიზიით გავიგებთ გიორგის ხმას, თორე გიორგის ხმა როგორც ასეთი, მანანა,
telefonში შემოსულიყო, მე არ გამიგია. Მაგრამ მე ხო ვიცოდი გიორგი რა მდგომარეობაში იყო. Რამოდენიმეჯერ ჩემი გამოსვლის პერიოდში მე რამოდენიმეჯერ მიახლოებით, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის გასაგები ენიეთი მეთქვა, არა ის რომ ჩემი შვილი დამემცირებინა და მეთქვა რომ აი ჩემი შვილი იმყოფება ზეწოლისთვის და ჩემი ზეწოლის ქვეშ იმყოფება ჩემი შვილი არის ამათი პატიმარიც. Patimarze uaresia, imitom rom Gheorghi Gamsakhurdias qvelanairi mokhalakeobri upleba tsartmeuli aks. Sheizleba ro dedastan kavshiri sheuqito shvils, sheizleba ro ubzano rom tan rogor xteba, itsit es zalyan eshvakura da zalyan gvelurat ketteboda. Მე ხვდებოდი ამას ახლა იმდენი ცხოვრებაში იმდენი რამ გავიარე და ვნახე რომ არ მეშლება ეს. ცოტა გიორგი გამსახურდიას ერთი კვირით დაუშვოთ ერთი თვე პირდებოდნენ რომ გიორგი აი ნახე შენ დედაშენს თავი დაანებე სამაგიეროდ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებ ცოტესთვის. ცოტეზის თვეები გიორგის თვეები ელოდება აბა ცოტესის რა გაკეთება არაფერი არ კეთდება. Შემდეგ კიდევ ახალ ტყუილს შემოაპარებენ, რომ გიორგი, აი ეს, აი დედაშენმა ეს თქვა, რაც არ მithვავს და აი ეს თქვა და დედაშენი ხო ხედავ, ჩვენ როგორ გვებრძვის ესე, აი ისეა და ამიტომ შენ ჯობია, რომ დედასთან გაწყიტო კავშირი ყველანაირი და სამაგიეროდ ცოტე იქნება ისე, როგორც შენ გინდა. Სამი წელიწადი გიორგი იყო, აი ასეთი პირობებს უყენებდნენ, დაპირებებს აძლევდნენ, რომ ოღონდ დედასთან არ ქონოდა კონტაქტი და მას ყველაფერზე ყველაფერს დაუთმობდა. Რა დაუთმეს, მომაკვდავი ძმა ყავს, ვეღარ ჩამოდის აქ, იმიტომ რომ მისი დანახვა ეს არის მისთვის სასიკვდილო განაჩენი და რა უნდა მოუხერხოს, ეხლა კარგად იცის. Okay, გიორგი გამსახურდიამ, ესენი საბოლოოდ უკვე ახა და ფარდა. ახა და ფარდა, სიმართლე გამოაშკარავდა და მან განაცხადა, რომ იგი არის ამათი ვინ? ამათი ტუსაღიცა აღარ არის. Არც ტუსაღია, არამედ გიორგიზე ხდება ისეთი მძიმე ზეწოლა, რომ არც ერთ პატიმარს, არც ერთ წინა სასიკვდილო განაჩენი რო აქვს გამოტანილი, იმისთვის არ წაუყენებიათ აი ასეთი საშინელებები, როგორიც გიორგი გამსახურდიას წაუყენეს და იგი არის უკვე ისეთ მდგომარეობაში, რომ წარმოიდგინეთ თქვენ, რომ მას არც არავის, ეხლა წარმოიდგინეთ, აი სულ რამოდენიმე დღის წინ მოხდა გიორგი გამსახურდიას დაჯილდოება, ეს მერამდენე ჯილდოა უკვე ვეღარ დავითვალე, პოლონეთის ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. მიულოცა ვინმე, მაგდა ანიკაშვილის მისალოცი რა ჭირდა გიორგი გამსახურდიას? Რა ტელევიზიის თანამშრომელი იყო გიორგი გამსახურდია და არის თუ მაგდა ანიკაშვილი ვინ არის მითხარით? ენი ენა წატლეკილი ქალია, ხო? და რა გულოცავთ გიორგის ჯილდოს? ჯილდოს კი არა, აი მერე რაც მოიმოქმედე შენ ქალო, რომ საწოლიდა რო წამოაგდე, არა? გიორგი, კიდეც გამოჩნდა ეკრანზე, ვითომ შენ გინდოდა შენი ხელმძღვანელებით დაწებული, რომ დაგემცირებინათ, აი გიორგი აი ასე გამოიყურება. Არა, გიორგი გამოიყურება ისე, როგორც მერე დაიდო ფოტოსურათი და გიორგი გამსახურდია თქვენი მათხოვარი და თქვენი ტელევიზიების მათხოვარი არც ყოფილა და არც იქნება და ანიკაშვილო, შენ ცოტა უფრთხილდი, გიორგისაც კი არა, საერთოდ გიფრთხილდი ჩვენ, შენ თუ დღეს სამსახური გაქვს, გაიხსენი რამდენი წლის წინ დადიოდი უმუშევარი? დადიოდი, რატო გაგაძევეს? ა? რატო გაგაძევეს? თუ გადაცემები მიყავს იდეალური, ა? Da, წარმოიდგინეთ რატო დავიწე. Gomelauri gaisusa. Ხო, გომელაურის კარგად ითვლება, ვითომ რომ იგი გერმანიაში მეტი პოლონეთში წარმოადგენს საქართველოს იმის ატაშეს, პოლიციის ატაშეს პოლკოვნიკია და დაჯილდოებული იქნა. წარმოიდგინეთ ეხლა ეს რამხელა სახელია,
რომ მერამდენეთ ხდება მისი დაჯილდოება და არც ერთხელ. Ერთი პერიოდი იყო მახსოვს ძალიან კარგად, აი სულ მოკლე ხნის პერიოდში, როცა ეს იყო გიორგი მაგის წინამორბედი, ეგრეთ წოდებული მინისტრი რომ იყო. Რა გვარი იყო ეს გიორგი? Ამომივარდა თავიდან, ეს იგი არც უნდა ახსენო, არა, მაგრამ უნდა ვახსენო მაინც. Და ეს იგი მირეკავენ პოლონეთიდან და მეუბნებიან, რომ გიორგიო დაჯილდოებული არის უმაღლესი ჯილდოთი და ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრეს-ცენტრი კითხულობს, რომ ჩვენ ეს გავაჟღეროთ თუ არაო. Და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ კითხეს თავის ეგრეთ წოდებულ მინისტრს, რომელმაც მთელი საქართველო ჯიბეში ჩაიდო და არც საფრანგეთი დატოვა და არც ევროპის სხვა სახელმწიფოები, რომელიც ჯიბეში არ ქონდეს ჩადებული და რა სახსრებით და რა შესაძლებლობებით, და გიორგი არ გაიხარებს შენ, გახარია კი არა ხარ, შენ ახარ გაუხარელი მუდმივად. Ის ერთი ქალიშვილი ჰყავს და აი ის ისე დაგეტანჯება, როგორც ტანჯავდე ჩემს გიორგის და ჩემს ცოტნეს. ხო იცი, რომ შენი პერიოდიდან იწყება ეს ყველაფერი, ცოტნეს 2019 წლიდან იწყება ეს ყველაფერი. შენ არ გეგონოს ახლა, რომ მე რაღაცა ისე არ მინდა შენი ხსენება და შენ სახსენებელი არ ახარ, მაგრამ იქნები ისე, როგორც საჭიროა. თვალითხარია, შეგრჩა რა? აბა ვის შერჩებოდა, ამიხსენით ხალხნო. ვის შერჩებოდა ესეთი დანაშაული ხალხს თვალები დათხარა და იჯდა მინისტრად გამოჭიმული. Და ამბობს, რომ არაფერია ესო და მე რა მოხდაო და მე ბოდიში მოვიხადეო. ბოდიში ცველი სათვალ ადამიანს, ა? რომელიც მთლიანად დამოკიდებულია მხედველობაზე. Და წარმოიდგინეთ თქვენ, რომ გიორგი გამსახურდიას დაჯილდოებაზე თვითონ აი ამ არ გახარიამ ნაძირალამ უარი განაცხადა, რომ იგი ოფიციალური წყაროთი გამოეცხადებინათ ან ტელევიზიით, ან პრესით, ან კიდე ელექტრონული, ან კიდე ბერჯითი მასმედიით. იმის მერე ბევრჯერ მოხდა დაჯილდოება, მაგრამ არა, ღარიბაშვილო, შენ როდესაც მიმითითე 31 მარტი გახლდა, როდესაც საფლავზე ამოხედი რაღაცა პატარა ცოცხი რო გეკავა ხელში და ის რო გითხარი, რომ მე რამდენე თუნდა მოვითხოვო აუდიენცია მეთი და გიორგის დაველაპარაკები. რამდენჯერ ელაპარაკე გიორგის, მაინტერესებს, როგორ გიორგის უნდა მოეცა შენთვის ნებართვა, რომ დედაჩემს დაელაპარაკეო? თუ რა გინდოდა, ამი დაგემცირებია გიორგი, რომ აი გიორგიზე ვარ ჩვენ დამოკიდებული. თუ შენ გიორგიზე ხარ დამოკიდებული, ეხლავე აკრიფე შენი რაც კი რამე გაქვს, იქ ოღონდ ნაკურდალს და საქართველოს ქონებას ვერ ჩენ და ვერ ჩენი ცოლი ვერ წაიღებთ, იმ ათეულობით ჰექტრები და ოქროები და ბრილიანტები და უცხოეთში კიდე სასახლეები ვერაფერს ვერ წაიღებ, არ შეგრჩება არაფერი, იცოდე გიორგისო, გიორგის გადააბრალა, გიორგის კითხეთო და მაშინ შეხვდებითო. გესმით თქვენ? ეს იგი უნდა რომ შულთან დამაპირისპიროს ამ არაკაცმა და თვითონ 4 შვილი რო უყრია იქ, არა? და 9-900 გამზდელი რო ყავს და მაინც რო ვერ გაიზრდებიან იმაზე მეტი, ვინც არიან, ვერც მამამისი ვინ არის შეიძლება რომ კიდე დედამისი მოვიკითოთ ახლა. ქალმა მოინდომა გენაცვალეთ კახეთიდან ბაკურიანში რამოდენიმე ათეული ჰექტარი მიეცა, გააჩეხეს, გაანადგურეს წიწვები, წიწოვანი მცენარეები და ორი უზარმაზარი სასახლე რო აშენდა, აი ასეთია მასმედია. შემდეგ იქნა გაჟღერებული ეს მოსახლეობისთვის. მანამდე არა. და ცოლ საჩუქარი გაუკეთაო. ხალხო, გამაგებინე საჩუქარი, შეიძლება გაუკეთო შენი პირადი ნაშრომიდან, აიღო რაღაც გარკვეული თანხა გაქვს თუ რა არის და ადიქი და აჩუქე რაც გინდა. შენი მეუღლე იქნება, დედა იქნება თუ მამა იქნება, მაგრამ
Şen sakartolos koneba ro açuke, şen tsols, viğatsa tamazashul nanuka tu nunuka ari. Ra upleba gaks, da konia şertçe şekçeba, şe arakatso şena da ar rato es aragnişna, rato admiulotsa Georgi Gamsakhurtias, aseti jildo, a? Tu ipikra ekhla daitsade Georgis khelshi chavigdeb da im okrosaze tsavartbeo. Ara, imas wer tsaiheb. Is imas tavisi nomeri aks. Ის იმას თავისი წიგნაკი აქვს, ის უკვე აღწერილია და ყველა ესეთი ძვირფასი რაც არის ყველაფერი თქვენ ყველას კარგად მოგესენებათო, აღწერილია და ყველაფერი ყველამ ყველაფერი კარგად ვიცით. Მაგრამ გიორგის როვერიდან ეს ძალიან კარგი ეს შენთვის მომაკვდინებელი იყო. გიორგი გამსახურდიასთვის აი ასეთი დიდი დაფასება მე რამდენი უკვე არც ვიცი. Მე რამდენი, მაგრამ შენთვის ეს იყო მომაკვდინებელი, იმიტომ რომ ვერ მიაღწი იმას, რაც გინდოდა გიორგისთან მიმართებაში მიგეღწია და გიორგიმ ითმინა, ითმინა იმთინე 3 წელიწადი ხომ კარგი უნარი ჰქონია გიორგის კიდევ რომ უძლებს დედამისის წამებას, თავისმის პირველ რიგში წამებას და ტანჯვას. Ორი ჯაშუში რო ყავს მიჩენილი, ისინი ხო დიდი ხნის გაშიფრული ჯაშუშები ყავს, არა? Მაგრამ ჩუმად იყო, ხმას არ იღებდა, რომ ძმა არ მომიკლანო. Აი ამის გამო, იცოდეთ ხალხნო, აი ასეთ დღეში ვიყავით მთელი ოჯახი. Იმის გამო ხმას არ იღებ არ მომიკლან ძმა, ამის გამო ხმას არ იღებს არ მომიკლან დედა და აი და ბოლოს რა ხდება? ბოლოს ხდება ისო, მაინც სათქმელი ითქმება. Იცით რა არის, რომ ესე იგი ხომ იცით, რომ სიმართლე არ დაიმალება რა. Არაფერი არს დაფარული, რაც არ გაცხადდებით და ასე გაცხადდება ყველაფერი და გიორგი გამსახურდიას რადეშიც აგდებდით თქვენ, რომელსაც გადაწყვეტა ჩამოვიდეს, უნდა ჩამოვიდეს. Არა, ჩამოყავდათ, როდესაც არჩევნები ჰქონდათ ეგრეთ წოდებული. ვითომ ვინმე ახმას აზრებდა მაგათ. Მაგრამ ზვიად გამსახურდიაშვილი მაშინ იყო გიორგი და მე უკვე გიორგის წამებას მიყობდნენ ხელს, რომ არა, აი შენ ძმას აი ახლა ნახე შენ აი ორთეში როგორ გამოკეთდება, აი ფეხზე გაივლის, ნახე შენ უცხოეთში გაუშვებ შენ, დავაფინანსებ, ყველაფერს გავუკეთებ გიორგი, ასე ოღონდ შენ იყავი ჩვენთან ერთად და ჩვენს გვერდით. Და ახლა გიორგი გამსახურდია უკვე დაინახა, რომ მისი ძმის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა, ისევ აი იმ ცრუ დაპირებებისა და იმის ფონზე, რომ გიორგის იფიქრა, რომ ნუ თუ ესეთი გათახსირებული და არამზადა ადამიანი შეიძლება იყოს, რომ თვეობით კი არა წლობით აი ასე შეიყოლიას სიცრუეში, სიბინძურეში და შენი ძმა იმის ნაცვლად, რომ შენი ძმის ჯართელობის მდგომარეობა გამოსწორდეს პირიქით, პირიქით სასიკვდილო წირავ არა მხოლოდ იმას, არამედ გიორგისაც, მანანასაც, ამას ვერ ეღირსებით. Გეუბნებით, მე თქვენ გაფრთხილებთ კატეგორიულად. Ის დოკუმენტები ყველაფერი ხო იქნება გამოფენილი. Იცით როგორ? Რომ არც დაქსიზმრებიათ. Პასუხსაგებს ყველა ბრძანებლიდან დაწებული შემსრულებლით. ყველა აბსოლუტურად. Არა ისე თქვენ რო გჩვევიათ, რომ ხან იმას მიაჩუმათებთ, ხან იმას მიმალავთ, ხან იმას მომალავთ. თქვენი დამნაშავეები ვინც არიან, მე არც ერთი დაშილი არ მინახავს, ხო? დამნაშავეები ხართ და დამნაშავე დამნაშავეს არ სჯის. Და სჯით იმ შემთხვევაში, თუ თქვენ რაღაცა ფინანსური მაქინაციების დროს მოგიხდათ რაღაცა შეუთავსებლობა ან შეუთანხმებლობა. დანარჩენ შემთხვევაში არა. დანარჩენ შემთხვევაში ყველაფერი გაქვთ ისე აწყობილი, როგორც გინდათ. Და ხდება რა ეხლა? ყველაფერი მიდის ისე, როგორც ამათ უნდათ. წეროვანში ჩვენი შესვლა არ შეიძლება, მაგრამ ბოდიში თქვენთან. Თუ თქვენ ამაზე წამსვლელები ხართ, რომ მე ჩემი შვილი არ გადმომცე და არ გადმოცე სრულად საქართველოს იმ გულშემატკივრებს, რომლებიც მრავლად არიან, მაშინ ინებებთ თქვენ იმას, რომ საქართველო არ დაწყდარდება, არ დამშვიდდება
იცოდეთ, რომ მე არეულობას არ გეკბავ, მაგრამ საქართველოში დაიწება საშინელი და აი მოწოდებითაც გამოდივარ, რომ მოგიწოდებთ ყველა ქართველს თუ არა ქართველს, ვისთვისაც ძვირფასია სიმართლე, დედმამიშვილობა, სიცოცხლე დედმამიშვილების, პატივისცემა, სიყვარული და თავგანწირვა სამშობლოსათვის. Მე თქვენ გაფრთხილებთ კატეგორიულად, რომ იცოდეთ, გადმომეცი ცოტე გამსახურდია. Სულ აი ერთი შეიძლება საათებიც მოგცეთ. Სხვა შემთხვევაში დაიწება ისეთი საშინელი სიტუაცია საქართველოში, რომ საქართველოდან გაიქცევით, ქუსლებს თავში, ქუსლები თავში ხვდებოდეთ, საკუთარი ქუსლები ხვდებოდეთ თავში. Სხვა შემთხვევაში თქვენ დათმობა, თქვენი დათმობა არ იქნება და აბერტი და გაუბედეთ, ან ცოტნეს რამე უბედურება, იმაზე მეტი რა უნდა გაუბედოთ, რა მდგომარეობაშიც ახლა მყავს მე ცოტნე, და ან კიდევ გაუბედეთ რამე გიორგი გამსახურდიას, თქვენზე უბედური, თქვენ ჯალათები ხართ, მაგრამ ჯალათებშიც არის რაღაც ისეთი, იცით, ზოგი არის უბედური, ზოგი არის ბედნიერი, იმიტომ რომ ზოგიერთი ჯალათი დაუშვათ დაუსაჩუქრებია და აი იმისთვის ის ჯალათისთვის ის ყველაფერი ყოფილა. ზოგი ჯალათი პირიქით სიკვდილის წინ რომ დამდგარა, მერე უღიარებია, რომ მე ამას ყველაფერს ვაკეთებდი შეუგნებლად, ასე ისე და აი ასეთი სხვადასხვა ფორმა არსებობს, ხო, ჯალათების დასჯის. თქვენ ჯალათებო, ერთ რამეს მოგახსენებთ. გაფრთხილებთ კატეგორიულად, მოუწოდებთ სრულიად საქართველოს, ქუდზე კაცი გამოვიდეს, დღეს წყდება საქართველოს ბედი. თუ ზვიად გამსახურდიას ოჯახს, 3 წელიწადი, კი არა, 30 წელიწადი, ამ დღეში ვარ და ჩვენ სულ მდუმარებაში ვატარებდით, იმიტომ რომ არ გვინდოდა ხალხის აი ასე ხასიათის გაფუჭება, ისედაც მძიმე მდგომარეობაში იმყოფებიან, და თქვენ მაინც აგრძელებდით აი ამას და არაფასებდით ადამიანის აი ასეთ სიკეთეს, არაფასებდით, იმიტომ რომ თქვენ რა იცით სიკეთის დაფასება, ჯალათვა სიკეთის დაფასება არ იცის. ჯალათი იმიტომ არის ჯალათი, რომ ის არის მხოლოდ საშინელება, საშინელების ჩამდენი, დანაშაულის ჩამდენი. და გაფრთხილებთ კატეგორიულად, გულიკო ჩაფიცის კლინიკაში ხო ჩუმად ღამით სირბილ-სირბილი წაიყვანეთ, ხომ გახსოვთ? და იქიდანაც ღამით სირბილ-სირბილი წამოიყვანეთ. როგორ შეიძლებოდა, თუ კოვიდიანი ავადმყოფი იყო, ცოტე გამსახურდია, შეიძლებოდა რომ მეხუთე დღეს კოვიდიანი ავადმყოფი გამოგესტუმრებინათ, არც გამოგეძიებინათ, რომ საიდან მიიღო ეს ეგრეთ წოდებული კოვიდი, ეს ინფექცია ვისგან შეეყარა, ეს ვირუსი საიდან მოხვდა მის ორგანიზმში? არაფერი არ გამოგიძიებიათ, არაფერი არ გამოგიკვლევიათ. მთავარი იყო ჯაბიევას რაც უნდოდა, რომ დამალულიყო, დამალოდა საზოგადოებას ის თავისი მამა, რომ გაეტანა და მერე რომ გაიტანდნენ, მერე ადგებოდა და განახორციელებდა იმასო, ცოტე გამსახურდიას ზედამხედველი კი არა, ცოტე გამსახურდიას მკვლელი ხო ეგ არის და რასაც უნდოდა იმას გააკეთებდა. აბა როგორ შეიძლებოდა, რომ ეს იგი სასწრაფო დახმარება მზად იყო, გადაიყვანეს ცოტნე გულიკო ჩაფიძის კლინიკაში და იქიდან სასწრაფო დახმარებით მოყავთ, უკეთდება რამე ანალიზები, გამოკვლევა ჩაუტარდა, შეიძლებოდა ასეთი ავადმყოფის გაწერა? არაფერი არ უწერია და უწერენ იმასო, შეიძლება მისი გადაყვანა უკვე სადაც იმყოფება. თქვენ ვინ აწერთ ხელს, ყველაფერი ჩემთვის ცნობილია. თქვენ საწყლებო, თქვენ ექიმები კი არა, ჯალათები ხართ. თქვენ რას ელოდებოდით ამათგან, რა ორდენებს და მედლებს მიიღებდით? არა, თქვენ არ მიიღებთ და ასევე მოგმართავთ მე თქვენ, რომ ესე იგი თავი რო არიდეთ მამაშვილებიანად, ჯორბენაძეებო, თქვენ გონიათ რომ აი ამას გადაურჩებით, რა ცოტნე გამსახურდიას თავს მოხდა იმ კლინიკაში, სადაც ქალბატონ გულიკო ჩაფიძის სახელს ატარებს, და თქვენ ეს ყველაფერი ისე ჩაატარეთ სპექტაკლი, როგორც გიბრძანეს? არა, თქვენსაც მერე გავიხსენებ ყველაფერს.
Suiat gamsahurdias dros eziare shen ministris moadgilis pirveli moadgile iqo, magam iqavi shen avto jorbenats erti mipasuxe uzenae sabtshoshi iqavi mashin rotsats putshi daitso ar qopilkharik raton a itsodi ara shevardadzis ga rats moxteboda mi amas agar gavagzelep imitom amas zalyan saintereso gagzeleba aks da vin iqo ra iqo vistan kamatels agorebda vistan jurnali khonda gaxsili da itserda ik vis ramdeni miliardi shemokoda da milioni shevardadzistvis ai es iqo khabeishvili chanatsrebuli khabeishvili ai aman chanatsla ase rom me qvelaperi vitsi tkenze გაჩუმდით და კიდე ბევრი დოკუმენტი არსებობს, რაზეც შენ, რაც შენ დაგევალა, რომელიც შენ არ შეასრულე და იმასაც გამოგიფენ ყველაფერს. ასე რომ შენ ზვიად გამსახურდიას გვერდში იყავი, როგორც ჯაშუში. ჯაშუში იყავი და ყველა ინფორმაციას აწვდიდი შევარდნაძეს, ედუარდ შევარდნაძეს და აი ამიტომ შემდეგ ჩამოთრეული არიყო ეგრევე მიუჯექი გვერდში და იყავი პირველი პირი შევარდნაძის მერე იყავი პირველი პირი შენ რამე ხო არ გეშლება ა და შენს იმ სავატოფოს ზოგიერთ წარმომადგენელს ყოველას ვერა ბევრი ძალიან კარგი კოლეგა მსახურობს მაგრამ იქ რაც სისულელეებით ავსეთ დაინტერესებული ხალხის ხალხი რომლებიც იყვნენ და ცოტნე გამსახურდიას კოვიდი აქვსო და ამ დროს პულმონოლოგიის განყოფილებაში ერთადერთი ცოტნე გამსახურდი არსებობდა დანარჩენი არც კოვიდიანი იყო და არც ჩვეულებრივი აი ფილტვების დაუშვათ ბრონქიტიანიც არ არსებობდა შენ ხო არ გეშლება რამე ა შენი ორი შვილით რო შებძანდი იქ ეგ ფული როგორ შეაგროვე ხელფასებით ხელფასით შეაგროვე ა ავტოჯორბენაძე რა ხელფასი ქონდა ასეთი ა? იმის ნაცვლად რომ გიორგის დადგომოდე გვერდით, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიაშვილი იყო, ცოტეს გვერდით დადგომოდე, მანანასთვის დაგერეკა და შეგეტყობინებინა რომ ასეთი სიტუაციაა მანანა და მოდი სასწრაფო და ერთიანი ძალებით არა, გვერდით დაუდექი იმას, ვინც შენ აი ეგ ფულები შეგარჩინა და ვინც შენ ეგ მილიონები ასეულობით მილიონი ჩაგადები და მაგ კლინიკაში. ასე რომ მე ბევრს აღარ გავაგრძელებ ამ გვარზე საუბარს, მე ვაგრძელებ ერთ მხოლოდ და დავასრულებ კიდეც რომ მოუწოდებ სულიად საქართველოს მოსახლეობას. სულ რამოდენიმე დღეა მაქსიმუმია, არც კი 2-3 დღე მაქსიმუმია. ყველამ უნდა ყველა ძალებით შევძლოთ და შევიკრიბოთ და უნდა გავაკეთოთ ის, რომ გამოვანთავისუფლოთ ცოტნე გამსახურდია და ამათ კიდევ ესენი გაუყენოთ იმ გზას, რომელი გზაც ამათი გზა მიდის მოუსავლეთში. და ყველაფერი, რაც დანარჩენი წარდგენილი იქნება არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ, აი ეს დანაშაულებრივი ქმედება, რაც ჩადენილი იქნა ცოტნე გამსახურდიას წინააღმდეგ. გესმით თქვენ, ადამიანის უფლებებს იცავენ, ვითომ ამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია ყავს და ერთს არ მოუღია ხმა, არც ცოტნეზე და არც გიორგიზე. და იმედის ეთერში ესე აჟღერებენ, რომ გიორგი, შენ დედასთან ურთიერთობა გაქვს ვიღაცა უბედური წეროსანი ლილიპუტი ნოე, ა? დედასთან ურთიერთობა გაქვს, ეს იგი ეს მოსთხოვეს მას, რომ შენ უნდა გიორგი მეს უნდა თქვას და ხალხმა უნდა გაიგოს, რომ დედასთან ურთიერთობა არ აქვს. აი ზუსტად ისეთი უბედური დღეები გაგითენდეს ნოე შენ. როგორი უბედური დღეები შენ გაგითენეს და წლები და მე ვინ გეყოლება შენ? შვილი გეყოლება თუ ცოლი გეყოლება თუ ვიღაცის ნაცოლარი? აი მე მელაპარაკე შენ აქეთ. შე არა კაცო შენა, ვითომ გიორგი შეარცხინე თუ მანანა შეარცხინე. შენ თვითონ შერცხვენილო არამზადა შენა. აი ეს არის რა ამ ტელევიზიებისა და პრესის მთავარი მიზანი, რომ ასე ყავთ და დაგეშილი არ შეასრულებ
ხელფას არ მიიღებ და გაძევებული იქნები. შეასრულებ კი ბატონო, იქ შეინარჩუნებ ადგილს და მორჩა და დამთავრდა. დანარჩენი ასე რომ მე კიდევ გიმეორებთ, ჩემო საქართველო. Ასე დავიწყე და ასევე ვაგრძელებ. ჩემო საქართველო, მოსახლეობას ყველას გთხოვთ, რომ რაოდენ დროის უკმარობაც არ უნდა გქონდეთ, რამოდენიმე საათით მაინც რომ მობძანდეთ და ჩვენ ჩავატაროთ ის საპროტესტო აქციები, რომელსაც ესენი იმსახურებენ, რომ ესენი გასაძევებლები არიან, რომ ესენი მკვლელები არიან, ესენი ჯალათები არიან, ესენი ჩვენით დაიწეს და რა გონიათ, თქვენით არ გააგრძელებენ? გააგრძელებენ კი არა, აღარ დაასრულებენ, ამიტომ ყველაფერი უნდა ვიღონოთ, ყველაფერი უნდა ვიღონოთ, რომ ესენი მოვაშოროთ, მოვაშოროთ, მოუსავლეთ ისკენ, ამათი თავი და ყველა უნდა დაისაჯოს, რა საშელიც ამათ ეკუთნის, იმ საშელით უნდა დაისაჯონ. სხვანაირი საშელი ამათ არ ეგების, იმიტომ რომ დამნაშავე ყოველთვის პასუხს აგებს ყველანაირ ჩადენილ დანაშაულზე. Da, ასე რომ მე ყველას მოგიწოდეთ, ყველას გთხოვეთ უმორჩილესად, როგორც დედამ, როგორც მოქალაქემ, როგორც ზვიად გამსახურდიას მეუღლემ, როგორც დიდი კონსტანტინე გამსახურდიას ძალმა უსაყვარლესმა და რა ვიცი მე რა ვინ ვიყავი მე მისთვის და ზვიადისთვის ვინც ვიყავი მას ყველაფერი ეს უწერია, რაც შეეძლო და როგორც შეეძლო და ასე რომ მე ამით კი არ გავალდებულებთ, არა. Ჩვენ ელემენტარული ადამიანური თანადგომა გვაქვს და ეს ჩვენ გვავალდებულებს, რომ ადამიანი თუ ადამიანს არ ეხმარება გაჭირებაში, აბა ხინში ყველა ერთად არის და მოილხენენ და მერე რა, ან ცუდად ვთავრდება ის მოლხენა და ან კიდევ კარგად. Ასე რომ ჩემო კარგებო, გთხოვთ, დაიწყეთ ახლა უკვე. Gindat socialuri xelit ar momeçora svatashoris batono ar vici adamianis gvari da saheli da ertva tva ro socialuri xelit movaxtinoto is rakiano cheno protestio socialuri xelit movaxteneli protesti icit randomi milioni maks milionobit maks shegrobeli khalkhis khelmozerebi მათი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტებით და ყველაფრით. Ასე რომ ეს აბსოლუტურად მიუღებელი ფორმაა პროტესტის. Პროტესტი არის, აი უნდა გამოვიდეთ ქუჩაში, გამოვხატოთ და დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიციები და მოვითხოვოთ ამათი წასვლა და ცოტე გამსახურდია გამოგვიყვანონ და გადმომცენ ხელში, ისე რომ იგი აუცილებლად უნდა მოთავსდეს ისეთ კლინიკაში, რომელიც მას ფეხზე დააყენებს. სხვა შემთხვევაში ჩვენ არ გავჩერდებით, ჩვენ არ დაგითმობთ და ჩვენ არ გეღირსებათ ხელისუფლებაში. კიდე რამდენი ხუთი კაცი გამოვიდა. ისე ოცნებაში არის და კიდე ხუთი კაცი შეემატა. ოთხი ყავდათ, ეხა ხუთი. ეხა კიდე რამდენი გინდათ? ესე იგი რა არის ეს? მე რამდენი კომპარტიას ქვლით, ვერ გავიგე თქვენ. იცით რა არის? მიხედეთ საკუთარ თავებს, საკუთარ ოჯახებს, თორე თქვენი ოჯახები მოსაკითხი გეყოლებათ. Ოჯახის წევრები მოსაკითხი გეყოლებათ, გასაგებია თქვენთვის? Თუ ვერ გაიგეთ, მაშინ სხვანაირად გაგაგებინებთ ხალხი. Მე არ გემუქრებით, შვილები არაფერ შუაში არ არიან, მაგრამ ჩემი შვილი თუ შუაში იყო და თავში იყო და ჩემი გიორგი კიდევ თუ ამათი მძევალია, გიორგი მატყობინებს, რომ მე მანანა მე მძევალი ვარო, მძევალი ვარო. გესმით გიორგი, რა დონეზე მიიყვანეთ მათ? Da, ამის გამო არის ბიჭი გაჩუმებული, გონია რომ რაღაცა დათმობაზე წავლენ და რა არ დასათმობი, თორე კი რომ ცოტე გამსახურდიას ჯანმრთელობის მდგომარეობა უკეთესობისკენ წავა და უკეთესობისკენ კი არა, არ მოგიშალოთ ოჯახის წევრებში სულ ყველას, ვინც გყავთ პატარიდან დაწებული დიდი დასრულებული. მე კი ყველას მოგიწოდებთ, ყველა შევიკრიბოთ, ყველა გამოვიდეთ და დავიწყოთ საპროტესტო აქციები სასწრაფოდ, უსწრაფესად, იმიტომ რომ ეს ავალდებულებს ყველა მოქალაქეს, კონსტიტუცია გავალდებულებთ, როგორ თუ თქვენ იმას ირჩევთ, ხელისუფლებას ირჩევთ, ადამიანი არ უნდა გადაარჩინოთ? ადამიანი არ უნდა დაიცვათ?
გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, გელოდებით, რომ დაიწება მალე ძალიან დიდ თავყრილობები და აბა დავიწყოთ შეტევა გამარჯვებამდე. Კარგად ზარდებოდეთ.